რუსთავში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი კანდიდატი შესაძლოა გუბერნატორის პირველი მოადგილე მამუკა ჩიქოვანი იყოს. ამ ვერსიას ის ინფორმაცია ამყარებს, რომ მართველი პარტიის რუსთაველმა კოორდინატორებმა ქალაქში უკვე ჩაატარეს გამოკითხვა და ადგილობრივებს ჩიქოვანზე აზრი ჰკითხეს. პარალელურად ვრცელდება ცნობა, რომ მამუკა ჩიქოვანის ადგილზე ბოლნისის გამგებელ იოსებ ლალიაშვილს ნიშნავენ, რომელმაც დღეს გამგებლის თანამდებობა საკუთარი ნებით დატოვა. ქვემო ქართლის გუბერნატორი ლალიაშვილი შესაძლო დაწინაურებაზე ჯერ არ საუბრობს, თუმცა ამბობს, რომ ბოლნის ხვალიდან ახალი გამგებელი ეყოლება. ამ პოსტს სავარაუდო თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტის გამგებელი გიორგი დაუშვილი დაიკავებს. კიდასტურებ ბოლნისის მუნიციპალიტეტის გამგებლად დაწერა განცხადება სხვა სამსახურში გადაყვანასთან დაკავშირებით. უნებრივია საკრებულომ ეს მიიღო ცნობად და შესაბამისად ძალიან მალე იქნება ახალი გამგებელი არჩეული. ერთი რამ რაც შემიძლია დარწმუნებით გითხრათ, რომ უახლოეს დღეებში გარკვეულ სად გაგრძელებს თავის მომდენო კარიერას ბოლნისის ყოფილი გამგებელი, რაც შეეხება მამუკა ჩიქოვანს, ის მუშაობს და არის ჩემი პირველი მოადგილე, ჯერჯერობით არაფერს ეხლა. ბატონ იოსებ ლალიაშვილი დაწინაურდა გუბერნიაში, გახდა გუბერნატორის პირველი მოადგილე. ეს ინფორმაცია უშინ გავიგე ჩვენს. არა, დღეს ამ ეტაპზე არ ვიცით ვინ იქნება მომავალი გამგებელი, ვინ არის დღესდღეობით არ ვიცით და ოდ გავიგებთ ამ დღეებში, სავარაუდოდ, რომ გადაწყვეტ ეს საკითხი.